1934 წელს გამოშვებული გამათბობელი, რომელიც რა თქმა უნდა, როგორც ველოდით, საკმაოდ ცუდ მდგომარეობაშია. მას შიგნით აქვს პრინციპში არც არაფერი, რამოდენიმე ასე ვთქვათ, ბაფოლ არის, რომელიც ცოტა ანელებს სვლას, შემდეგ ნამწვავი გადმოდის პირველ heat exchanger-ში, რომელშიც გამოივლის ბოლომდე, ჩამოვა ქვემოთ, გადმოვა მეორე heat exchanger-ში და უკვე გამოდის გარეთ და უერთება ბუხარს. 1934 წელი. თვითონ გაზვალვი აქ არის. ეს არის ორიგინალი პილოტის კონტროლი. ეს არის ორიგინალი პილოტის კონტროლი, რომელსაც რა თქმა უნდა, ეხლა ვერ ვნახავთ ვერსად, მაგრამ აი ეს მას აქვს ასევე მანუალის ვერსია აქ, აი ამას თუ ამოწევ, პილოტი მანუალზე მუშაობს. საკმაოდ აი თითქმის 90 წლის პილოტის კონტროლია, გაზვალვი, მას მოყვა მოტორი ქონდა ასევე, რომელიც ბელთზე მუშაობს. თავისი ორიგინალი რითერნი ქონდა, ანუ ქარხნიდან ეგრე მოყვებოდა და ეს რითერნი იყო მის გვერდით. ფაქტიურად ერთად, ხო, ანუ ერთი სისტემა იყო. აი აქ უერთდებოდა supply, ხოლო მეორე მხარეს ეს რითერნი სადაც იყო უერთდებოდა, რა თქმა უნდა, რითერნი. ამ მდგომარეობაში ახლა როგორც ველოდით და როგორც უნდა ყოფილიყო, ეგრე არის 90 წლის შემდეგ.